დუშეთი და გადის ნაგავი, დუშეთას რაღაც დაახლოებით 1-3 კილომეტრი გადის. ნაგავსაყრდენი არის ფართობით რაღაც 6800 კვადრატული მეტრი. ჩემი საზრით ახლა უნდა იყოს ეს ახლოს ეს ნაგავსაყრდენი დუშეთის მოსახლეობასთან, მაგრამ გამოთქმული არის აზრი, რომ უნდა გადამუშავებული ქახან აშენეს ნაგავსაყრდენზე. ეს აღებული აქვს, აღებული თავის თავზე, მე მგონი ეკონომიკის სამინისტროს უნდა წაიღოს. აქამიც უნდა წაიღო, ჩვენ ხოდა 1-6 თვის შეხვედრა გუბერნიაში, რომ ნაგავსაყრდენი უნდა წაიღო ეკონომიკის სამინისტროს. და რა ხდება მაგასთან დაკავშირებით, როდის მოხდება ამ ნაგავსაყრდენის წაღება ქალაქში და ნაგავი აქ აღარ დაიყრება, მაგას ზუსტად და კონკრეტებით ვერ გეტყვი. შეკრება სამენი რეგიონალურ და ინფრასტრუქტურის სამინისტროში, სადაც ერთ-ერთი პუნქტი და ეხა ამ სამინისტროს რეორგანიზაციაც ხდება, რეგიონალურ სამინისტრო, ან რა დაერქმევა, არის პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში იქნება. ის ცალკე რჩება და იმას ერთ-ერთი პუნქტი აქვს ასეთი ნაგავსაყრელების, მყარინა ნარჩენების და ასე შემდეგ, მათი გადასამუშავებელი ქარხნების და ამ ამბის მოგვარების ის ეკოლოგიურად სუფთა, რა თქმა უნდა, პირდაპირ გაწერილია და ბიუჯეტშიც არის, წლევანდელ ბიუჯეტშიც არის გათვალისწინებული ასეთი ქარხნების შექმნა, რომ აი ამ ნაგავსაყრელებს